თანამშვიდობისა ქვენუყურებთ პოლიტიკის ფორმულას მე სოფო ზურაბიანი ვარ. პრემიერი ირწმუნება რომ დანაპირებს ქართული ოცნება შეასრულებს. ოღონდ დღეს არა. არც ხვალ. არც მეტი არც ნაკლები 2024-ში. გიორგი გახარია გულმავიწყებს გვახსენებს რომ ეს თარიღი კონსტიტუციაში წერია. ასე თვალსადა ხელშუა გაქრა ივანიშვილის დაპირება რომ პროპორციული სისტემით არჩევნებს 2020 წელს ჩავატარებდით. ოცნების ვერსიით ეს დაპირება მაჟორიტარების ამბოხსა და შიდა პარტიულ დემოკრატიას გადაყვა. არმაზ ახვლედიანი ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი ყოფილი ოღონდ, აუცილებლად არის ხაზგასასმელი ეს ბატონო არმაზ არის ჩვენი სტუმარი ახლა, თუმცა ის ძალიან კარგად იცნობს ოცნების შიდა სამზარეულოს, ბიძინა ივანიშვილს და პირველ პირებს, გუნდში დარჩენილებს. ამიტომ მინდა თქვენ გითხოთ, ივანიშვილის დანაპირები რას გადაყვა თქვენი აზრით? საგამომშვიდობისა. ივანიშვილის დანაპირები გადაყვა იმას, რომ ბოლო რამდენიმე წელია მას აქვს პანიკური შიში ძალაუფლების დაკარგვის, საკუთარი სიმშვიდის და სტაბილურობის დაკარგვის და ამიტომაც განიხილავს ნებისმიერ ვერსიას, ნებისმიერ გზას ამ ძალაუფლების შენარჩუნების მიზნით. ანუ თქვენ ამბობთ რომ ვერ შეინარჩუნებდა ის ძალაუფლებას პროპორციული სისტემის პირობებში? პროპორციული სისტემა როგორც კი დაანონსა ბატონმა ივანიშვილმა იმავე დღეს თქვი რომ თუ მაინც პროპორციული წესით ჩატარდებოდა 2020-ის არჩევნები ეს იქნებოდა მზაკრული არჩევნები იმიტომ რომ ის გამოიყენებდა არა უბრალოდ თავის ფულს რასაც აქამდე აკეთებდა არამედ უსაშველოდ ბევრ ფულს ის გამოიყენებდა არა უბრალოდ სუსის რესურს არამედ გამოიყენებდა ყველაფერ შეუძლებელს და შესაძლებელს იმიტომ რომ შენივრად აცნობიერებდა რომ სასწორზე იყო ერთი მხრივ მისი უსაფრთხოება და მეორე მხრივ ყველაფერი ერთად ჭირსაც წაუღია მე არ ვაჭარბებ იმიტომ რომ კარგად ვიცი ამ პოლიტიკური ძალის და ამ კერპთაყვანის მცემელი ლიდერის ანატომია აგერ უკვე ბოლო 7 წელია. და თქვენი აზრით ის გადაწყვეტილებებს პოლიტიკურ სამქვეყანაში ირჩევს იმის მიხედვით ეს მის უსაფრთხოებას ავნებს თუ არა? ანუ სასწორზე აქეთ მხოლოდ მისი უსაფრთხოება დევს სამომავლოდ? უმთავრესი თემა არის უსაფრთხოება, მეორე მხრივ ასეთ ადამიანებს, ასეთ ტიპის ლიდერებს ემართებათ ხოლმე რაღაც უნდა გითხრათ. მე მაქვს ეს გამოცდილება, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ვაკვირდებოდი და არა უბრალოდ ვაკვირდებოდი, არამედ წარეთ ჩართული ვიყავი პროცესში ბათუმში, როცა იქ აბაშიძე იყო ხელმძღვანელი. კარგად ვიცი რა ხდებოდა ბოლო წლების შევარდნაძის მართველობის დროს და ასევე ბოლო წლები აქ ივანიშვილს, ბოლო წლები ახსენეთ თქვენ ივანიშვილი, ანუ ლიდერების რომლებიც მიდიოდნენ იმ ეპოქას ახსენეთ. ბოლო წლები ნამდვილად ბოლო პერიოდი აქვს ამის მაგინდათ. 2003 წლის ზაფხულის პროცესს საქართველოში და იმას რაც იქ ხდებოდა იმ ხალხს, ვინც მაშინ იყო შევარდნაძის ირგვლივ, რა ხალხი ტრიალებდა იმ სხვათა შორის კომკავშირლებსაც მაშინდელს ერთ-ერთზე რომ გვანან ახლა დღევანდელს ივანიშვილის ირგვლივ, მაგრამ თავარ სათქმელს რომ არ ავწდეთ, გეტყვით რომ ივანიშვილი არის აგრეთვე შეპყრობილი იმ აზრით, რომ მას გონია რომ საქართველოსთვის მისი მომავლისთვის ეს არის საუკეთესო არჩევანი, რომ ის არის უალტერნატივო მმართველი და რა თქმა უნდა თვითონ და რომ უკეთესი არავის არ შეუძლია რომ შეთავაზოს ის ჩემი აზრით, ჩემი გადასახედიდან კვლავაც არის ამაში დარწმუნებული და როცა ასე ხარ დარწმუნებული აი ასეთ აბსურდულ არჩევანში ეს მხოლოდ და მხოლოდ იმაზე მიუთითებს რომ შენ ხარ სრულად გონება დაბინდული. აქვს ვინმე რესურსი პარტიის შიგნით რომ მას ეს უთხრას ბატონო არმაზ? მე არ მეგულება იქ არავინ, ყოველ შემთხვევაში მე არავის არ ვიცნობ ასეთ, შეიძლება ვინმე არის და ვის ჩვენ არ ვიცნობთ ასეთ ადამიანს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეთები არ არიან მაჟორიტარები, რომლებიც იჩემებენ რომ ჩვენს გამო ჩაბარდა ეს. არა, რას ამბობთ, ვიზია საუბარი, მე ხომ ამ მაჟორიტარების ნაწილს განსაკუთრებით ხუნდაძეს ვიცნობ და კარგად ვიცი მისი წინა ამბოხის ისტორია, ეს იყო 2015-ში, როცა მე ამიჯანყდა ხუნდაძე რამდენიმე ადამიანთან ვოლსკის ხელმძღვანელობით
და მაშინ თითქოს ივანიშვილი ჩაერია და ღარიბაშვილ პრემიერ ღარიბაშვილთან ერთად დასაშოშმინებლად მაშინაც ხდებოდა და ახლა მით უფრო ყველაფერი ზუსტად ვიცი რომ ივანიშვილის მიერ იყო მართული ეს პროცესი მაშინ ყოველთვის შეუძლებელია რომ ხუნდაძე დგამდეს თუნდაც ნახევარ ნაბიჯს ივანიშვილთან შეთანხმების გარეშე. ამ გადაცემის სტუმარი უნდა იყოს პირდაპირი ჩართვით დიმიტრი ხუნდაძე, ჩვენ მას ვკითხავთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით, მათ შორის ჩვენი ინტერესის საგანი რასაკვირველია მისი ბოლო განცხადებებია და იყო თუ არა ის ასე ვთქვათ ინიციატორი ამ ყველაფრის და დაუჯერა თუ არა მას ბიძინა ივანიშვილმა. ვისაც სურს დაიჯეროს. იმიტომ რომ ეს აქ ხომ დაჯერება არ დაჯერების თემა არ არის. აქ საუბარია იმაზე, რომ ივანიშვილმა ზუსტად იგრძნო, რომ პროპორციული არჩევნებით და ზოგადად ამ ერთგვარი დათმობებით ის უსაშველოდ წააგებდა. ის რომ ააგებს ხდება, მაგრამ საშილდად წააგებდა და ამისთვის გამოიყენა რაღაცა ერთი ჯგუფი მეოცნებეთა ხუნდაძე და სხვები, მაგრამ ეს ისე გაიშიფრა და ისე სამარცხვინოდ გააკეთეს, რომ ახლა ვფიქრობ აღარავინ დარჩა ამ ქვეყანაზე, ვინც ამას ნათლად ვერ ხედავს. ბანო არმაზ, ერთი საინტერესო რამ მინდა ახლა გაჩვენოთ, არ ვიცი ადევნებდით თუ არა თვალყურს ფორმულას საინფორმაციო გამოშვებსაც. დღეს ერთი ტექნიკური შეცდომა გაგვეპარა, იქ ამიტომ მე თავიდან წავიკითხავ ახლა კვლევის შედეგებს, რომელიც ფორმულას დაკვეთით, Ipsos-მა ჩაატარა და ამეთანხმებით Ipsos-ი ძალიან სანდო ორგანიზაციაა კვლევების კუთხით. გამოვიკითხეთ ხალხის აზრი რამდენიმე კითხვაზე, ანუ ჩვენი დაკვეთით Ipsos-მა. კითხვა მდგომარეობდა, აი კვლევებში დასმული კითხვების შემდეგია: პირადად თქვენ თუ უჭერთ მხარს, უჭერთ თუ არა მხარს არჩევნების სრულად პროპორციულ სისტემაზე გადასვლას? დიახ, 64%, არა 9%, არ ვიცი ან უარი პასუხზე 27%. ანუ 64% გამოკითხულთა მხარს უჭერს ქვეყანა გადავიდეს პროპორციულ სისტემაზე. საკანონმდებლო ინიციატივა, რომლის მიხედვითაც 2020 წელს საპარლამენტო არჩევნები უნდა ჩატარებულიყო სრულიად პროპორციული სისტემით, ჩავარდა. თქვენი აზრით, ეს შედიოდა ოპოზიციის ინტერესებში 8%, ცალკეული დეპუტატების მაჟორიტარების ინტერესებში 5%, ბიძინა ივანიშვილის ინტერესებში 26%, სხვა 6% და არ ვიცი პასუხზე 55%. ანუ ჯერ კიდევ კარგად ვერ ჩამოყალიბდა ხალხი რაშია საქმე. შემდეგი კითხვა: უნდა გამოცხადდეს თუ არა, გამოაცხადოს თუ არა, გამოუცხადოს ბოდიში, უნდა გამოუცხადოს თუ არა ოპოზიციამ ბოიკოტი არჩევნების ძველი სისტემით ჩატარებას, არჩევნების ძველი სისტემით ჩატარებას? დიახ, 45%, არა 17%, არ ვიცი 38%. კიდევ იყო ერთი კითხვა: ემხრობით თუ არა ქუჩის აქციებს კანონპროექტის გასაპროტესტებლად? დია თუ ემხრობი 46%, არა არ ემხრობი 35%, არ ვიცი ან უარი პასუხზე 19%. შემდეგ საპარლამენტო არჩევნებზე რამდენად სავარაუდოა, რომ მონაწილეობას მიიღებთ არჩევნებში, თუ ის ჩატარდება სრულიად პროპორციული სისტემით? იყო ასეთი კითხვა. და თუ ეს არჩევნები იქნება პროპორციული, ნამდვილად მიიღებს მონაწილეობას გამოკითხულთა 68%, ალბათ 10%, ალბათ არ მიიღებს 5%, ნამდვილად არ მიიღებს მონაწილეობას 4%, არ ვიცი პასუხზე 11%, უარე პასუხზე 2%. შემდეგი საპარლამენტო არჩევნები რომ ჩატარდეს იგივე სისტემით, ანუ არსებული სისტემით, მიიღებ თუ არა მონაწილეობას? იყო ასეთი კითხვა: ნამდვილად მივიღებ მონაწილეობას 48%, ალბათ მივიღებ მონაწილეობას 12%, ალბათ არ მივიღებ 10%, ნამდვილად მივიღებ მონაწილეობას 15%, არ ვიცი 13%, უარი პასუხზე 2%. ავტორიტეტულმა კვლევითმა ორგანიზაციამ ადამიანების შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამოკითხა და კვლევის დომილება 95%-იანი სანდოობით არის 5%. აი მინდა ახლა კითხოთ, თუ მიაქციეთ ყურადღება, 20%-იანი სხვაობა 68% და 48% იყო ადამიანებს შორის, რომლებიც ამბობდნენ, რომ თუ პროპორციული სისტემი ჩატარდება, წავალ ამბობდა 68%, თუ ჩატარდება შერეული, ანუ მოქმედი სისტემით 48%. 20%-ით იზრდება ამ კვლევების მიხედვით არჩევნებში მონაწილეთა მსურველთა რაოდენობა, ანუ აქტივობა. თქვენი აზრით, ასეთში დაკვლევებს თუ ატარებს ქართული ოცნება და შესაძლებელია თუ არა ეს პასუხები არაწყობდეს ქართულ ოცნებას დღეს? გაზრდილი აქტივობა. თუ რამეს აკეთებს ივანიშვილი, ეს უბრალოდ ის არის კვლევები, ის სისტემატურად
უკვეთავს და ეცნობა კვლევების შედეგებს. ვის უკვეთავს? ბატონო არმას, იმიტომ რომ არც ერთი კვლევა არ გამართა ქართული ოცნების ჩატარებული წინა კვლევებს თუ გავიხსენებთ. ამას მე ვერ გეტყვით ზუსტად ვის, მაგრამ ის რომ კვლევა ყოველთვის არის აქტუალური, ეს ითხოვს ყოველ შემთხვევაში. ცნობილი ამბავია, მას აინტერესებს რას ფიქრობს ხალხი, რა განწყობაა და სხვა და სხვა. რა თქმა უნდა, ხვდები ახლა რომ ხშირად ვინც იკვლევს, ის არის სუბიექტური და მამებლობას აქვს ადგილი და იქ ვინ არის შუამავალი შეიძლება წარმოვიდგინოთ და ასე შემდეგ. ოღონდ ბატონს აამონდა მზად არიან რომ ნებისმიერი შედეგი დაუდონ კვლევაში. ზოგჯერ აღმოჩნდება მე რომ ის არ გამართლდება არჩევნების შემდეგ, როგორც ეს იყო თქვა სალომე ზურაბიშვილის პირველი ტურის დროს. მანამდე მერი ნარმანია და სხვა და სხვა. ერთი სიტყვით, რა თქმა უნდა, ამ კვლევების თემა თვითონ რამდენად ობიექტურია, ეს გასაგებია ჩემთვის, მაგრამ კვლევებს ატარებს. კვლევას ატარებს და ის კვლევაც კი, რაც ჩატარდა ოცნების დაკვეთით, აჩვენებს, რომ შავა დააქვს საქმე. და მხოლოდ შეიძლება გამოჩნდეს ისეთი ოდიოზური ფიგურა, როგორიც არის კობახიძე, ყოფილი სპიკერი, რომელიც აი ამ აშკარა სიშავეზე იტყვის, რომ ფანტასტიკურადა საქმე და ყველაფერს რაც კი ცუდია დააბრალებს ოპოზიციას, საზოგადოებას, ჩვენ ყველას, ვისაც გვაქვს განსხვავებული აზრი. საერთოდ ცალკე თემა არის კვლევას ერთი წამით რომ ავწდეთ კობახიძის საკითხი. მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი პარლამენტის და პარლამენტარიზმის ისტორიის სირცხვილია, რომ მას ყავდა ასეთი თავმჯდომარე და რომ იქ არის დღესაც ასეთი პარლამენტის წევრი. ირაკლი კობახიძე რომ ქვია და შევარცხვინე მე ის ოცნება, სადაც ის არის ერთ-ერთი ხელმძღვანელი, აღმასრულებელი მდივანია. შემიძლია ამდილი თქვი და გავემიორო სიამაყით სხვათაშორის, რომ როცა ის პირველად შემოიყვანეს ქართული ოცნების ოფისში და დაასწრეს პოლიტსაბჭოს სხდომას, მაშინ ღარიბაშვილი იყო პრემიერ-მინისტრი, მე ვიყავი ერთადერთი, ვინც უმწვავესად გააკრიტიკა ვითარებაც, მისი მოყვანაც და პირდაპირ თქვი, რომ თუ ვინმეს გონია ახლა კობახიძის მოყვანით ჩიხიდან გამოვალთ, ძალიან ცდება. ღარიბაშვილი მაშინ ისე გაჯავრდა, რომ სხდომა ჩაშალა. დიდი მადლობა ბატონო არმაზ, მე თქვენ არ გემშვიდობებით, სტუდიაში დაუბრუნდებით. ახლა გვაქვს საშუალება დიმიტრი ხუნდაძის პოზიცია მოვისმინოთ პირდაპირი ჩართვის საშუალებით, რამდენადაც ვიცი. ბატონო დიმიტრი, თუ გესმით ჩემი ხმა? საღამომშვიდობის, სამადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. საღამომშვიდობის. ბანო დიმიტრი, აი რას შედეგი, რაც დადგა, რასაც უყურებთ ბოლო ორი დღეა. თქვენ თქვით, რომ დემოკრატიამ გამოიმარჯვა თავისუფალ კენჭის ყრაზე, რომ დადგა ეს საკითხიო. რა გადარჩა საქართველოში უმრავლესობა? ანუ შედეგი რაც მიიღეთ, კმაყოფილი ხართ ამ შედეგით? ხალხი ქუჩაში გაბრაზებული და გაერთიანებული ოპოზიცია და კმაყოფილი მაჟორიტარები. ეს არის მოკლედ შედეგი. თქვენ კმაყოფილი ხართ, ბატონო დიმიტრი? არა, ეს არის, რა თქმა უნდა, კმაყოფილი ვარ. ის რომ ჩემი კომენტარი იყო რომ დემოკრატიამ გამოიმარჯვა, რა თქმა უნდა, მე გულისხმობდი იმას რომ კრიზისული სიტუაცია იყო, იყო ასთა სხვადასხვაობა, გაყოფილი იყო პრაქტიკულად უმრავლესობა, აზრობრივი გაყოფა იყო და ასე ვთქვათ, შეფთაღდით იმაზე, რომ ყველა დეპუტატს ექნებოდა თავისუფალი არჩევანის უფლება, ამიტომ ეს ჩეულებრივ არსებობს გუნდური გადაწყვეტილების წესი, შიდა გუნდური წესები არსებობს დაუწერელი, რა თქმა უნდა, და არსებობს ასევე შეთანხმება იმისა, რომ იქნება არა გუნდური შეთანხმებით, არამედ თვითონ დეპუტატი აიღებს ვალდებულებას, რომ თვითონ საკუთარი გადაწყვეტილებით აირჩიოს ღილაკი, წითელი თუ მწვანე. გასაგებია ეს, ბატონო დიმიტრი. შედეგზე დავიყავით, ვაყოფილი ვიყავით და შედეგი რას დადგა, ეს არის. ახლა უბრალოდ რა არის ის, მე ყოველთვის ვამბობდი, ახლა მან ახლადიანი ყავთ, როგორც მივხვდი სტუმრად. უსმენდით მას, ბატონო დიმიტრი? მას არ ჯერა, მე თქვენ რომ დამოუკიდებლად მოქმედებდით ამ პროცესში. მე გეტყვით, მას არ ჯერა რომ თქვენ დამოუკიდებლად მოქმედებდით ამ პროცესში. მას მიაჩნია რომ ივანიშვილის დავიჯერა. მე ეს ნაკლებად მაინტერესებს, ახლა მას რა ჯერა რა, მე მახსოვს რომ მას არ ჯეროდა, როცა არ მახსოვს რაღაც თემა იხილებოდა და იყო თქვა გუნდური გადაწყვეტილების
შეთანხმება, მაგრამ ჩემი პოზიცია იყო წინააღმდეგობრივი, მე დავაფიქსირეს და ჩემს გვერდით იყო რამოდენიმე დეპუტატი, რომელიც არწმუნდა, რომ მის გადაწყვეტა უნდა ყოფილიყო გუნდური და მათ აირჩიეს დამოუკიდებელი საკუთარი, ასე ვთქვათ, პოზიცია და ახლედიანმა გააკეთა განცხადება, რომ სანქციებს დააწესებდა იმ დეპუტატზე, რომელიც ხმას არ მიცემდა. ის არეულდებოდა, რომ ამაზე მიიღებდა რეაქციას და მიიღო ძალიან მკვეთრი რეაქცია. ანუ თქვენ ამტკიცებთ, რომ მაშინაც დამოუკიდებლად მოქმედებდნენ, ბანო დიმიტრი? რა განცხადებაზეა საუბარი? რა საკითხზე იყავით გუნდში წინააღმდეგი? თვითონ უნდა ახსოვდეს, როგორ არ დახსოვთ წინააღმდეგი რაზე იყავით? არ მახსოვს ნამდვილად. თვითონ მახსოვს, იმიტომ რომ მე ყურში მომესმა. მე ვკითხავ აუცილებლად ბანო დამოუკიდებლებია რა. მე ყურში მომესმა, რომ ხუნდაძე ამიჯაყდაო და ეს სწორედ ამაჯაყებაზე ამბობს. ეს არ იყო აჯანყება, ეს იყო სწორედ საკუთარი დეპუტატის უფლების დაცვა, რომ სანქციები არ უნდა უწესდებოდეს დეპუტატს თუ ვინმეს, თუნდაც პარტიულ ლიდერს არ მოწონს კონკრეტული დეპუტატის გადაწყვეტა. ეს ჩვეულებრივი ამბავია, ეს რაც შეგვიძლია. ანუ ბანო დიმიტრი, თქვენ ახლა ამბობთ, რომ ყოველთვის გამოირჩეოდით საკუთარი პოზიციით გუნდში. მაშინ რატომ მიგავით დეპუტატს მეძახიან? კი. კი ბატონო, ჯიუდი დეპუტატი რატომ ცვლის პოზიციას? 93 დეპუტატ შორის იყავით, რომელმაც ინიცირება გააკეთა ამ კანონმდებლობის პროპორციულზე უნდა გადავსულიყავით და დღეს ვიგებთ, რომ თქვენ წინააღმდეგი ხართ და უფრო მეტიც, არა მარტო თქვენ ეძებდით თანამოაზრეს, მოაგროვეთ ჩააგდებით კანონპროექტი და ბედნიერი ხართ. იმიტომ რომ კითხვის ფორმულება მოკლედ შეიძლება და პასუხი უფრო მეტი ჭირდება ხოლმე. კითხვას გძელდავს თუ გუბერნატორს? მე გაძლევ საშუალებას, რომ მიპასუხოთ. ისმენთ. ბოდიში მოგიხადოთ თუ გავაგრძელო ახლა? თქვენი ნებაა, გინდათ ბოდიში დაიწყეთ, გავაგრძელეთ. თქვენ ნახეთ ერთი, ასე ვთქვათ, დოკუმენტი, სადაც ხელმოწერა ჯერ ერთი პარლამენტში, ხელმოწერა ხდება ინიციირებაზე, ხელმოწერა არის საკმარისი გადაწყვეტილებისათვის და თქვენ თუ ნახავდით პრეისტორიას ამ თელ მიმდინარეობის, რაც მაჟორიტალურ სისტემას ეხებოდა 2016 წლიდან, სააგენტოებზე შეგიძლიათ ამოიღოთ, არსებობს და ძალიან ბევრი განცხადება არსებობს, რომ ხუნდაძე ამბობს, რომ ის ამ ეტაპზე წინააღმდეგია მაჟორიტარული სისტემის შეცვლის პროპორციული სისტემით. ჯიუდი დეპუტატი ინიციატივას მართლა არ მესმის, გეკითხებით რომ პასუხი მივიღო. დამამთავრებიათ. პასუხს ვთქვით, რომ გითხრათ და მაწყვეტიებთ და არ გიდათ მოისმინოთ ახლა ბოლოში. როგორ არ მინდა? ნუ ხარ შეიძლება ახლა. ხო და აი თუ გიდათ მომისმინეთ. ვიყავი წინააღმდეგი, პირველი კომპრომისული, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება ჩემი იყო, როცა გუნდმა დამარწმუნა იმაში, რომ 2024 წელს გადავიდოდით პროპორციულ სისტემაზე და ჩემი მოთხოვნა, რომ ამ სისტემაზე გადასვლის წინ მანამდე უნდა ყოფილიყო მიღწეული, რომ თვითმართველობა რეალურად ყოფილიყო თვითმართველი და მათ დამისაბუთეს, რომ დარჩენილი პერიოდი 2024 წლამდე შესაძლებელი იყო და დღეს თვითმართველობა რეალურად თვითმართველი ვერ არის იმდაგორად, რომ მას არ ჭირდებოდეს დამატებითი გოლი დეპუტატის მაჟორიტარის სახით. თანაგუნდელებმა დამამთავრებიათ, გიყვებით, ეს ცოტა მოკლედ უნდა მოყვეთ, ბანო დიმიტრი, ამდენი დრო არ არის. არა, მოკლედ ვერ მოკლედ, 2016 წლიდან. დეპუტატი ხართ, მოკლედ უნდა მოყვეთ. 2016 წლიდანა ეს. კი ბატონო, იყო პირველი კომპრომისი, შემდეგ და არსებულმა რეალობამ ეხა, რადგან მოკლედ გიდა და არ უნდა მოყვე, ნუ მისა თქვენ მიხვდით მაშინ. უბრალოდ გაუჭირდა მსმენელს, მე და თქვენ ხوار საუბრობთ ხოლმე. თქვენ ჩახედული ხარ და იოლია, მსმენელი უნდა მიხვდეს. შემდეგ იყო, რომ 2020 წელს გახდა ასე ასეთი რეალობა, რომ გადმოსულიყო, გადმოგვეწია კიდევ ეს ვადა და გუნდის წინაშე ისევ მე მქონდა წინამდებარე პოზიცია, რაც არის კიდევ სააგენტოებზე ეს და შეგიძლიათ ნახოთ. ბანდი მე კარგი პოლიტიკური დიდი შეთანხმებით მეორე კომპრომისული ვარიანტი იყო ის, რომ დავთანხმდი, რადგან არსებული რეალობა იყო ამდაგვარი და რომ ასეთი გადაწყვეტილება დაამშვიდებდა ოპოზიციურ სპექტს, დაამშვიდებდა ასეთ აგრესიულ დამოკიდებას სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ, თვითოული საჯარო მოხელის თუ მისი ოჯახის წევრების თუ მოკეთ საერთოდ სიცოცხლე დომინირებდა სიმართლეზე, ეს პროცესი შეიცვლებოდა და ჩემი კომპრომისი იყო პრაქტიკულად პირობადებული. შედეგი მივიღეთ, რა არავითარი დამშვიდება, ქუჩის აქციები, აურზაური, შემდეგ საპატრიარქოზე ასეთი გალაშქრება, შემდეგ დეპუტატების შეურაცხყოფა, შავი პიარი, მთელი ამბები და აბსოლუტურად არავითარი შედეგი ამ კომპრომის არ მოყვა. მე ახლა თქვენ გისმენთ და გონია, რომ ივანიშვილის განცხადებას კითხულობ, ზუსტად ეს არგუმენტები ქონდა ბიზინა ივანიშვილს. ამან გააბრაზაო მაჟორიტარებიო. მოდით მაშინ კიდევ ერთ მიგიტითებ. კიდევ ერთ მიგიტითებ. დავასრულებ. კიდევ ერთ მიგიტითებ, რომ დამშვიდეთ.
და დარწმუნდეთ უფრო სწორად, მიგითითებთ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე შეგიძლიათ ნახოთ ჩემი დაცხადება სატელევიზიო არის, სადაც არა, აბა თუ ახლა მიმტკიცებთ მაშინ მივაქვს არგუმენტები, შეგიძლიათ შეგეწინააღმდეგოთ. 2016 წელსაც ისე რომ არბოზებს სააგენტოებში 20 წამი მომეცით და გისმენთ. 20 წამი. 2016 წელს წინა საარჩევნო პერიოდში მე განვაცხადე. აზრი არ აქვს ეს საუბარს ახლა ჩვენ. ეხლა ხო რომ ღერი ვართ მე და თქვენ ახლა. და დაასრულებინეთ კითხვა, ჩაბაგდებინეთ სიტყვა. ეხლა შევსი თქვენ ტელევიზიაში რომ დავთანხმდი კომენტარს, ანუ აზრი არ აქვს ასე. სხვა ტელევიზიებში. იმიტომ წინა დადება არა, კითხვის რა თქმა უნდა მე ხო რეჟიმში საუბრობ 5 წუთია დაახლოებით. არცერთი ეთერი არ გამომიტოვია, მაგრამ თქვენ თან შეუძლებელია. შეუძლებელი ერთ პირდაპირ ეთერში განვაცხადებ, რომ მე თქვენთან ტელევიზიაში კომენტარზე უარს ვიტყვი. მაგრამ ეხლა დავასრულე, იმიტომ რომ კითხვები მოისმინეთ. არა, მაგრამ ასე არ გამომა. კითხვები რომ დაგისვით, ამიტომ გაბრალდი. არა, მე მინდა კითხვა დავასრულო, ბატონო დიმიტრი. რომელი კითხვა არის სიამოვნო? დეპუტატმა უნდა მოისმინოს ყველა კითხვა, მათ შორის კრიტიკულის არ მეტახები. სიამოვნებს არ დამიწუნია მე თქვენ, რომელი კითხვა დაგიწუნოთ, ამ მიწა. ხო და აბა, კითხვას არ მასმევინებ, დაბაშია საქმე. მინდათ რომ მონოლოგში ისაუბროთ და მე მაქვს კითხვები თქვენთან, მაგ დიმიტრი, მონოლოგში შეგიძლიათ Facebook Live-ში ისაუბროთ. და მე მოგისმენთ, კი ბატონო. არა, მე გახსენებით უბრალოდ თქვენ მეუბნებით რომ არქივი ამოიღეთო და მე მახსოვს არქივის ამოღებლადაც ადამიანების განცხადებები მაგალითისთვის. ოქრიაშვილი სტრიპოლსკი, რომლებიც წინააღმდეგები იყვნენ ამისი. სასახად გვახსოვს. ამის მიუხედავად. ჩემი არ გახსოვს. თქვენი არ გახსოვს, არ გახსოვს ასე ღიად განცხადებები. შეიძლება იყო ასეთი, თუ დაგუბრალთ, ასეთ განცხადებს ძალიან ბევრს. სიამოვნები წავიწყო. შეიძლება სატელევიზიო ჩანაწერი ნახოთ დავასრულებიათ ერთი. თქვენი წინააღმდეგობა და ტოვები და შტაბეჭდილებაც რომ ეს არისო თქვენ მიერ გადადგმული ნაბიჯი. კი ბატონო. დავასრულებიათ ერთი აზრი. 2016 წელს შეგიძლიათ ნახოთ წინა საარჩევნოდ მე გავაკეთე ამდაგვარი განცხადება, რომ საკუთარ გუნდს თხოვე რომ პარტიულ სიაში არჩევნებს ჩავეწერე, იმიტომ რომ მე პარლამენტში შევიდოდი მხოლოდ და მხოლოდ პირდაპირი არჩევის წესით. შეგიძლიათ ამოიღოთ თუ გეზარებათ შრომა, მე თვითონ გამოგიგზავნით პირობას გაძლევთ. ისე რომ მაშინაც იყო ჩემი დამოკიდებულება, რომ პარლამენტში უნდა შევსულიყავ თვითონ მე ადამიანები პოლიტიკურად მოთხოვნა მაჟორიტარული სისტემის. ადამიანები პოლიტიკურ პროცესში აზრს იცვლიან, ეს არ არის პრობლემა. გამომიგზავნეთ დიმიტრი, მჯერა არ არის პრობლემა, შესაძლოა სადღაც ეს თქვი, მაგრამ ადამიანები პოლიტიკურ პროცესის მიხედვით ავიგე ბატონო მაესტროში სათი ხო არ მახსოვს, თვე იქნებოდა ალბათ სექტემბერი, თუ წინა საარჩევნო პერიოდი იყო. ამ ისეთ რომ მანამდე ჰქონდათ საწინააღმდეგო აზრი. ეს არ გამორიცხავს იმას, რომ იყავით 93 დეპუტატ შორის, ვინც ამის ინიცირება გააკეთა. ხო მასია. მე ამაზე გაგეცით პასუხი, კი და პირობებით აღმოჩნდა, რომ პირობები არ შესრულდა, ამბობთ ამას. ავიაროთ ეს თემა და დავუკვირდეთ მეორე. მე ტელევიზიაში უნდა შევიდე, მეორე ტელევიზიაში უნდა შევიდე, ხო, მინდა რომ გთხოვოთ. დიახ. რომ მოკლედ ვერ გავაგზელებთ, გამიგეთ, მე მოგეცით თქვენ პირობა რომ. ბატონო, ვინ მოგცა პირობა რომ თქვენ მონოლოგში ისაუბრებდით ამ გადაცემაში და მორჩებოდა ამ ყველაფერი, რომ კითხვები არ იქნებოდა. ვინ მოგცა ასეთი პირობა? ასეთი პირობა მე პროდიუსერმა შემითახა, რომ 10 წუთი იქნებოდა ჩართო, იმიტომ რომ ტელევიზიაში 10 დღე ვარ და შეგვიძლია ან დიმიტრი, თქვენ მეტი პასუხი უნდა გქონდეს ბევრი კითხვა თქვენი მისაბაძი და ჩემი კითხვები არ არის. ადამიანების კითხვები არ ოლელის კვლევების შედეგადაც ამბობენ. შეცდი რომ თქვენ ტელევიზიაში ჩავერთე, იმიტომ რომ თქვენ ეს პრობლემა თქვენ შეგიძლიათ ეს ქონდეს ეს გადაწყვეტილება. არავითარი პრობლემა ამაში არ არის. არც ერთი ტელევიზიისთვის არ მოგხსნარი, არც ერთი ტელევიზიისთვის. არ არის პრობლემა. მე ხო მაქვს უფლება რომ აღარ ჩაკეტოთ? რასაკვირველი ეს თქვენი უფლებაა, მაგრამ მე მაქვს უფლება, როცა სტუმარია გადაცემაში, კითხვები დაიწყო. კი, რა თქმა უნდა. მოდით. კითხვები და დასუსტება. მოდით, რა საერთოდ დროს ნუ დავკარგავ, თუ არ გაქვს პასუხები და არ გინდა დაპასუხოთ, რა გაიშვებთ? ბან დიმიტრი, შეგიძლიათ? თქვენ თავისუფალი ხართ ჩვენგან. სხვა ტელევიზიაში მაქვს შეთანხმება. კი, ბატონო, კარგად. ეს იყო დიმიტრი ხუნდაძე, რომელიც რატომღაც ელოდა რომ ჩვენ კითხვები არ გვექნებოდა მასთან. და ის იქნებოდა მონოლოგის რეჟიმში. არ ვიცი რომელ ტელევიზიაში აქვს ხოლმე მას ამის პირობა, მაგრამ ამ ტელევიზიაში ბოდიშ ვიხდი ყველა სამომავლო რესპონდენტისთვის მარტივად და გასაგებად ვიტყვით, რომ ჩვენს ტელევიზიაში შეკითხვებს ვამენ კრიტიკულს. ბატონო არმას, რას უპასუხებთ ბატონ დიმიტრის ამბობს, რომ ის ყოველთვის გამოირჩეოდა, მათ შორის თქვენთან ინციდენტთან დაკავშირებითაც ამბობდა, რომ ის იყო უბრალოდ ჯიუტი დეპუტატი. საზოგადოება ახლაგებულობს ამ ამბავს და მე კიდე 2013 წლიდან სვამდი მწვავე კრიტიკულ შეკითხვებს პოლიტსაბჭოს ხდომებზე
და იმდენად ვეღარ მიტანდნენ უკვე, რომ აღარ იცოდნენ რა ექნათ. ივანიშვილის ხვათაშორის ერთი პერიოდი მაინც ნორმალურად უყურებდა ამას, მაშინ როგორც ჩანს, მას ჰქონდა ესეთი სურვილი, რომ ისტორიას შემორჩენოდა მისი სახელი როგორც რაღაცა დიდი რეფორმატორისა. მე ასე მეჩვენება ახლაც კი, მაგრამ ეს გაგრძელდა მხოლოდ 1-2 თვე. მე ხუნდაძეებმა, ვოლსკიმ, საგანელიძეებმა და სხვებმა მარტივად მოახერხეს მისთვის აეხსნათ მთავარი რამ. თუ ის დაუშვებდა ელემენტარულ დემოკრატიულ რეფორმას, თუნდაც ელემენტარულს, ეს იქნებოდა უკიდურესად სახიფათო ხელისუფლებისთვის, მისი ძალაუფლების შენარჩუნებისთვის ყველა გამომდინარე შედეგით. რა თქმა უნდა, ივანიშვილმა გააკეთა არჩევანი ხუნდაძეების, ვოლსკების და სხვების სასარგებლოდ და ქვეყანა შეიყვანა ისეთ ჩიხში, რომ აქედან გამოსავალს მე ვეღარ ვხედავ, თუ არა, როგორც ეს უკვე გაცხადდა გუშინ ვადამდელი არჩევნები, თუ არა ამ თავრობის გადადგომა, და რაც ყველაზე მთავარია, თავრობის გადადგომაც არ არის გამოსავალი. ივანიშვილი უნდა წავიდეს პოლიტიკიდან, იმიტომ რომ ის არის უმთავრესი პრობლემა შემაფერხებელი ამ ქვეყნის განვითარებისა. ხუნდაძე ამ შემთხვევაში, პოლიტიკოსი ხუნდაძე ცხადია, არის მეასე ხარისხოვანი და ყველა სხვაც. მიუხედავად იმისა, რომ ივანიშვილი ახლა ერთგვარად მის მიერვე შექმნილი ამ კატასტროფული მანქანის მძევალიცა, მაინც ჯერ კიდევ მას აქვს ეთქმის იქ მთავარი სიტყვა და იმდენად ღრმა კორუფციაშია მთელი ეს გუნდი, შემიძლია გითხრათ, ისეთი აღებმიცემობა, ისეთი კატასტროფა ქვეყანაში, რასაც ჩვენ ვხედავთ ყველა მიმართულებით, რომ ამ ადამიანებს არაფერი დარჩენიათ, თუ არა ჩაებღა უჭონ სკამებს, იმიტომ რომ ყველა სხვა შემთხვევაში იციან, რომ მოეკითხებათ მწარეთ. დაუბრუნდებით ჩვენ ამ თემაზე, არის თუ არა ივანიშვილი პოლიტიკური სიტუაციის და მისი გუნდის ძევალი, თქვენ ახსენეთ ასეთი რამ. მანამდე გიგი უგულავა ამზადრომ უპასუხოს ჩვენ შეკითხვებს აქციიდან. მოგესალმებით გიგი, რა განწყობით ხართ შეთანხმდა საერთო სტრატეგია ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების? როგორ უნდა მიაღწიოთ ამას გიგი? როგორც ხედავთ, ხელისუფლება ჯერ ისევ საუბრობს, რომ პროცესი პოლიტიკური მივა 2020-მდე და იქ ჩატარდება შერეული სისტემით. ახლა კიდევ ერთხელ გამარჯობა სოფო საქართველოში, როგორც ბატონ არმას, ჩვენი ძალიან მოკლედ ვიფრთხილ, რაც არ უნდა სირაკლემას ხოზა მიიღოს ივანიშვილმა და გახარეამ, რომ ვითომ არაფერი არ ხდება, გულისხმობ აეხლა მაგას პოლიტიკური კრიზისის გაბაასებას 2020-ის ბიუჯეტზე, თითქოს ქვეყანაში არაფერი არ ხდება და წნარ შეგვიძარებაში დამსმელი და დასმული საუბრობენ ბიუჯეტზე, ორი უნდა წხვებოდეს ტონალობაში, ხო? ეს უბრალოდ ხალხის კიდევ უფრო მეტი დაცინვა არის. მაგრამ მას შემდეგ, რაც უკვე გუში მოხდა, იმის იქით, მე მგონი, ფსკერი გახვრეტილია, შესაბამისად მინუს უსასრულობა არის ფსკერი, იმიტომ რომ ის, რაც ივანიშვილმა ჩაიდინა, ამას ძალიან გძელვადიანი შედეგები ექნება, ისევ როგორც ქვეყნისთვის, ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. დავიწყებ ქვეყნის გარეთ. ივანიშვილის რეპუტაცია ბოლომდე განულებულია, მის მიმართ დობა უბრალოდ აღარ არსებობს, იმიტომ რომ მან ჩაიდინა აი პირდაპირ ტყუილი მათ მიმართაც, იმიტომ რომ არსებობდა ძალიან ბევრი ღია, ესე ვთქვათ, არათუ მინიშნება ტრაბახი და განცხადებები საერთაშორისო ასპარეზზე ქართული ოცნების, ეგერ გამოვიდა პრეზიდენტი რაღაც მოკიბული გაუგებარი ქართული რაღაცაები გითხრა. მე შეგახსენებთ, რომ პროპორციული არჩევნების 2020-ში ჩატარებაზე მან როგორც პრეზიდენტმა გაეროს ტრიბუნიდანაც ილაპარაკა, ამიტომ ეს ხალხი არის ფარისევლები და ეს არის შეშინებული მატყუარების ჯგრო, რომელსაც უბრალოდ შეუძლებელია ასეთ ვითარებაში ქვეყანა მართო. აი როგორ წარმოგიდგენიათ, მარტივ რაღაცას გეტყვით, როგორ წარმოგიდგენიათ, ეხლა ივანიშვილი ატარებს არჩევნებს, გამოდის და დაპირებებს იძლევა, ხო? რა დაპირებები უნდა მიცეს ივანიშვილმა? ივანიშვილმა რა უნდა დაუჯერებს მას საზოგადოება? ამიტომ ერთადერთი გაგიგი, იმიტომ რომ რას დააზიანებს სამისოდ ბიძინა ივანიშვილი, ეს მისი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, დისკრეციის საქმეა. მე გეკითხებით, ოპოზიცია ეს ქვეყნის თემა, არა გასაგებია საერთო ჯანშია და ანდარალე
არის თუ არა ქვეყანას სამართლის ოპოზიციის გეგმებზე გეკითხებით მე დამოუკიდებლად ივანიშვილისა ის რამდენად გაიხიზეს არგაიჩეს ნდობა საზოგადოებაში ფაქტია რომ შედგა დანაპირების უკან წაღება ამ ქვეყანას არ აქვს შანსი რომ 2020 წელს ჩაატაროს ეს არჩევნები პროპორციული სისტემით ოპოზიციას აქვს შეთანხმება მაგრამ რა ძებით მიახსენს ამას ბატონო ხელისუფლება ამბობს რომ არ მიიღებს ქვეყნას ამბობენ კი ბატონო ხელისუფლება ჩვენ დავინახეთ რა ენაზე უნდა ელაპარაკოს ხალხი ამ ხელისუფლებას ეს არის მუდმივი წნეხი მუდმივი პრესინგი იმიტომ რომ სიტყვას მაცას ფასი არ აქვს ეს რა შეიძლება რატომ ვაპელირებ ჩვენ სწორედ ვიგარეში არჩევნებს ივანიშვილისგან განსხვავებით ჩვენ პასუხისმგებლობა გვაქვს ამ ქვეყნის მიმართ და კარგად ვაცნობიერებთ რომ აი ამ საუკუნის მზაკრობის შემდეგ რაც ივანიშვილმა ჩაიდინა შეუძლებელია ნორმალურ აი ბიზნეს ეს იუჟუალის ტონალობაში ქვეყნის მართვა. ამიტომ არის რიგარეში აუცილებელი არჩევნები, რაც შეეხება პროპორციულს, რომელიც ყველაზე მოკლე გზას თავაზობ ჩვენ 2-3 კვირაა საჭირო იმისათვის, რომ კონსტიტუციის ცვლილების გარეშე მივიღოთ ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელი. ეს შეთავაზება ოფიციალურად გაკეთდება. დიახ, თუ ივანიშვილი არ არის ბოლომდე მასყუარა, ვისიც მე ამჯერა, იმიტომ რომ ვიძახი და რომ რაღაცა თვითონაც ნახეთ ამ ადამიანმა თქვენის ფსკერი გახვრინა, თუ ის არ არის მარტო და რეალურად გუწელა წუხს, რომ ჩავარდა, აღარ არის შესაძლებლობა. ჩვენ მათ კი არ ვაძლევთ სახის შენარჩუნების შესაძლებლობას. ჩვენ ვაძლევთ ჩვენ ქვეყანას შანს, აი ამ მორალური კრიზისიდან გამოვიყვანოთ. ეს არ არის პოლიტიკური კრიზისი, ეს არის მორალური კრიზისი, როდესაც უმრავლესობას და ივანიშვილს მორალური დილემა, მორალური პრობლემა უდგას ქვეყნის მართვას. ეს არ ისე ვიმეორებ, ეს არის გაცილებით უფრო მძიმე ფორმა პოლიტიკური კრიზისის, იმიტომ რომ მორალურად არის ამორტიზირებული და მორალურად არის პერსონალურად დანგრეული ივანიშვილი თავისი იმიჯით. მან საკუთარ თავს სუიციდი მოუწყო, პოლიტიკური სუიციდი, რომელიც პერსონალურად არ მარტო ქართულ ოცნებას, პერსონალურად მის როგორც პოლიტიკოსის იმიჯს მომაკვდინებელი დარტყმა მიაყენა საკუთარ თავს. ეს ჩვენთვის პრობლემა არ იქნებოდა, რომ არა ის გარემოება, რომ ეს ერთი წელიწადი აი ამ მორალური კრიზისის პირობებში უბრალოდ ქვეყანა ვერ იცხოვებს. ამიტომაც არის ჩვენ ვიცხოვთ გამოსავალს, ვიცხოვთ სამართლიან გამოსავალს და მათგან განსხვავებით, რომლებიც პირდაპირ ამბობენ რატო ჩააგდეს, იმიტომ რომ ამ ოპოზიციამ არ გაიმარჯვეს. ანუ ჩვენ პირდაპირ ხალხს ეუბნებიან, რომ სამართლიანი არჩევნები არ ჩატარდება, ანუ არჩევნები მანამდე არ იქნება სამართლიანი, სანამ ივანიშვილის მოსაწონი ოპოზიცია არ იარსებებს. ეს ერთადერთი ინტერპრეტაცია იმისა, რასაც გეუბნებიან. ჩვენ ვამბობთ, მოდით სამოდი ჩავატაროთ რიგარეში არჩევნები, ჩავატაროთ პროპორციული, ჩავატაროთ გერმანული მოდელით და ჩავატაროთ ეხლა. ყველაზე ახლა პასუხი იყო რამე მაგან, გიგი, ბატონო გიგი, იყო თუ არა გამოხმაურება, რაიმე არქი მოლაპარაკების მაგიდასთან დაჯდომის ძდელობა, ელით ასეც მაგან. არის საქართველოს ჯერჯერობით ეს არ ყოფილა და ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ უმრავლესობა პირდაპირ მნიშვნელობით არის შოკში. თავისუფლების ისტორია გამოცხადებული ხალათის ქრონიკა, რომელიც ივანიშვილმა მოაწყო. საკუთარი უმრავლესობის წინააღმდეგობაც მოაწყო. მე ვერ აქვს ახალ ენით ვერ ავწერ დაშოკილ სახეებს, უნდა ჩუბოშვილის და გულოდავა და დანარჩენების, რომლებიც უბრალოდ მოაწყო. ამ ფულში მისი მთავარი ამსონი იყო ყობახიძე, რომელიც მომხსენებელი იყო და თუ არის ერთი წამი დრო აქვსნი, საერთოდ ფსიქოლოგიურად რა გააკეთა ივანიშვილის თავი პრობლემა ის მიაჩნია თვითონ წარმოიქმნა. დაიჯერა ივანიშვილმა, დაიჯერა რომ 20 ივნის ხდებოდა რევოლუცია და მისი გადაგდება და ეხლა ნელ-ნელა ამაზე ყველაფერზე იძიებს შუს. სამი მოთხოვნა იყო როგორც გახსოვთ: ერთი პატიმრების განთავისუფლება და პატიმრები გაავსო, მეორე გახარიას გადადგომა და გახარიას დაწინაურდა, მესამე პროპორციული დაპირებული, რომელიც ასევე ჩავარდა. მეოთხე
არის თვითონ თulis რო უსამართოთ არის ეს მართა სადისტი ყობახიძე ისა რა ქვია დაჩაგრული და ამიტომ მიცა შესაძლებ ხო უბრალოდ ეხა ვერ დააბრუნებს თანამდებობას ეხა სხვა ბედოლათი ყავთ იქ დანიშნული ამიტომ მიცა სადისტურად შურისძიების უფლება და საშუალება არა ოპოზიციის მერტ არა ქართველი ხალხის მერტ იმიტომ აი ამ გადმოსახედიდან თუ დააკვირდები ყობახიძის ქცევას უკანასკნელი 3-4 დღის განმავლობაში მიხვდები რომ ეს ადამიანი უბრალოდ ხარზე 20 ივნისზე მაკოგონურზე სულაშულზე დაზარალებულ გაუბედურებულ ადამიანზე შურისძიება იყო ეს ყველაფერი რაც ივანიშვილმა მოაწყო აი ამ მართლა ლაწირაკის ხელით მადლობა ბატონო გიგი იმისთვის რომ გვერთვებოდით მადლობა ბატონო არმაზ დაუბრუნდეთ სტუდიაში ერისი ეშინია ივანიშვილს თქვენი გამოცდილებით ხალხს ქუჩაში ხშირად ითვლის ქართული ოცნება ითვლის რა თქმა უნდა ივანიშვილს გავემეორებ უპირველესად ეშინია იმის და პანიკური შიში აქვს იმის რომ შეიძლება წააგოს არჩევნები ის მზად არ არის ამისთვის ის მზად არ არის რომ აღიაროს დამარცხება და ცნოს ხალხის რჩეული ვინც იქნება პოლიტიკური ძალა ან ძალები ეს ჩემთვის ცხადია და ყველაფერი რაც ახლა ხდება არის ამით გამოწვეული ამხანაგები ხუნდაძე ვოლსკი და სხვები ვინც იქ არიან ისინი ცხდებიან ამას და რა თქმა უნდა ეს არის ახლა ერთი დაჯგუფება მათ აქვთ დასაკარგი პირდაპირ გეტყვით ჩამოიარეთ სოფელი ქალაქი საქართველოში და თქვენ ვერ იპოვით ადგილს სადაც ეტყობა რომ არსებობს მეტნაკლებად ნორმალური ხელისუფლება სადაც არ არის აღებ მიცემობა მე ბევრს დავდივარ ამ ქვეყანაში ჩვენს ქვეყანაში და უნდა გითხრათ რომ ხაში ანუ თქვენ ამბობთ რომ ქართულად ნება ჩაფლულია ეს არის წარმოუდგენელი კორუფცია წარმოუდგენელი აღებ მიცემობა წარმოუდგენელი ამ ადამიანებს ძალიან ბევრი აქვს დასაკარგი და ამის პარალელურად არის კიდევ უმძიმესი თემა როდესაც პრემიერ-მინისტრად ყავს გახარია ყველამ უნდა შევიგნოთ და გავიგოთ რომ რუსული ინტერესი ჩრდილოეთის ინტერესი არა უბრალოდ დომინირებს არამედ რეალურად ხორციელდება საქართველოში ივანიშვილის გახარიას და სხვა აგენტების მეშვეობით არც მეტი და არც ნაკლები თუ კი რამდენიმე თვის წინ შეიძლება ვინმეს კიდევ ქონდა კითხვა რომ ნუ თუ გახარია მართლა რუსული ინტერესს გამოხატავს ნუ თუ ივანიშვილი მართლა რუსული ინტერესის გამომხატველია რა თქმა უნდა ამბატონებს რომ კითხოთ და მით უფრო ივანიშვილს რომ კითხო ის გეტყვის რომ ეს არის ქართული ნამდვილი ჭეშმარიტი სადღეგრძელო სტონალობაში მაგრამ ჩვენ ხედავთ რომ საქართველოს ეხურება ნატოს ევროპის კავშირის კარი 27 ნოემბერს ალბათ თქვენ იცით რა არ შეიძლება დიახასია 27 ნოემბერს საქართველო ხდება ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის თავმჯდომარე ქვეყანა 6 თვით ეს არის 20 წლიანი აი ამ მთელი ჩვენი რაც ვართ გაწევრიანებული ევროპის საბჭოში პირველად მართალია ხდება ეს ალფავიტის მიხედვით მაგრამ გვიწევს და წარმოიდგინეთ როგორ ხდება წევრი სახელმწიფო საქართველო თავმჯდომარეობას ევროპის საბჭოში ამ სამარცხვინო პოლიტიკური პროცესით. ევროპის საბჭოში, ევროპის კავშირში, ვაშინგტონში ყველგან კარგად ხვდებიან, რომ ივანიშვილმა ყველა მოატყუა, ახლა იმაზეა საუბარი. არა, მე მინდა რა ასეთი რამ გითხოთ. იყო ერთ-ერთი ვერსია, რომ ეს ივანიშვილმა გააკეთა იმიტომ, რომ აწყობდა ვადამდელი არჩევნები მას. ოღონდ მოქმედი სისტემით. გაგიგია თუ არა ეს ვერსია, შეიძლება თუ არა ეს ვერსია იყოს სინამდვილესთან ახლოს. თავში გითხარით და ახლაც გავემეორებ, არც ამ ვერსიას გამოვრიცხავ, თუმცა თავარი სხვა რამ არის. ყველა ვერსია განიხილება, რომელიც რაღაც გამოსავალს, რაღაც გზას. ხო და ამ გამოსავალს ვერ ხედავ ქართული ოცნებისთვის. თქვენ თუ ხედავთ ამაზე მეკითხები. ნახეთ, მან ქუჩაში მიიღო მღელვარება, მიიღო გაერთიანებული ოპოზიცია, მიიღო მისი გუნდიდან წასული პროდასავლელი წევრები. კიდევ არაერთი წავა საქართველოს. კონსერვატორები წავიდნენ დღეს მაგალითისთვის, ხო? ანუ უმრავლესობის შენარჩუნება, რისთვისაც მან ეს გააკეთა ბრჭყალებში, ასე ვთქვათ, როგორც მათ განმარტეს, რომ უმრავლესობის შენარჩუნება იყო მთავარი, პრინციპში ესე შეიძლება იდგეს სასწორზე. რა სარგებელი აქვს ამ ყველაფრისგან ქართულ ოცნებას? ახლა ამხანაგი ხუნდაძე საუბრობდა, რომ
ესე იგი მას აქვს დამოუკიდებელი აზრი და იქ არიან დეპუტატები, რომლებსაც შეუძლიათ კონდეთ განსხვავებული აზრი. მე პირდაპირ გეტყვით, ეს მასია თქვენს კითხვასთან. მათ ნამდვილად შეიძლება კონდეთ დამოუკიდებელი აზრი, განსხვავებული აზრი მხოლოდ ერთ თემაზე. ისინი ეტყვიან ხოლმე ივანიშვილს. თუ ჩვენ პროპორციულს ხარს დაუჭერთ, მაშინ ეს თქვენ გიქმნით პრობლემას, თქვენს ყოფნას და თქვენი ყოფნა ნიშნავს თქვენი სტაბილურობა, ნიშნავს საქართველოს სტაბილურობას, ჩვენს სტაბილურობას. აი ამ ასეთ სამარცხვინო თემებზე შეიძლება გქონდეთ ეგრეთ წოდებული განსხვავებული აზრი, თორემ არც ერთ პრინციპულ საკითხზე, რა თქმა უნდა. აქ ხო ლაპარაკი არ არის დემოკრატიაზე, დემოკრატიის პრინციპებზე. ამაზე საერთოდ არც გაგებაში არიან და არც არავის აინტერესებს, იმიტომ რომ დემოკრატია არსით ეწინააღმდეგება ამ დაჯგუფების მისწრაფებებს ივანიშვილიდან დაწყებული ხუნდაძით დამთავრებული. ივანიშვილი ხვდება, რომ უნდა სადოს ყველანაირად და როგორმე ახლა გამოძვრეს ამ ჩიხიდან. ის როგორც ჩანს მაინც აცნობიერებს, რომ ჩიხშია, იმიტომ რომ გუშინდელი გადაწყვეტილება ჩემთვის სწორედ ამის დემონსტრირება იყო. ეს არის დაბნეულიც, რჩევლების როგორც ჩანს რჩევებს ითვალისწინებს, მაგრამ გზა არ ჩანს. ერთადერთი გზა ახლა არის მისთვის, ვფიქრობ, ოდნავ ისეთი, აი როგორ გითხრათ, ნაკლებად მტკივნეული ის, რომ თქვას, რომ ის მიდის პოლიტიკიდან, ანებებს თავს. მე მისგან არველი, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ ახლა ისმენს, რჩევას ვაძლევ. მე მისთვის არაერთი რჩევა მიმიცია. ყურადღებით მის, მაგალითად, ჩემი პირველი და მთავარი რჩევა, როგორც კი მივედი აღმასრულებელ მდივნად, მისი თხოვნით და რჩევით, პირველი რჩევა ჩემი იყო ასეთი: დავიწყოთ პარტია ქართული ოცნების რეფორმირება, გავხადოთ ეს პოლიტიკური ძალა ნაბიჯ-ნაბიჯ ნორმალურ ევროპული სტილის პოლიტიკურ ძალად, რომელიც მზად იქნება გამარჯვებისთვის და დამარცხებისთვის. ეს იყო ჩემი უმთავრესი რჩევა და როცა მე ხვდებოდი განსხვავებით ამ ბატონებისგან, ვოლსკისგან და სხვებისგან, მე რომ ხვდებოდი უცხოელებს ევროპის კავშირიდან, სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, იცით რას ვთხოვდი? დაგვეხმარეთ ყველანაირად, რომ აქ ამ პარტიაში შეიქმნას ისეთი მოსამზადებელი სივრცე, ცენტრი, სადაც ჩვენ ჩვენს პარტიულ კადრებს, განსაკუთრებით ახალგაზრდებს, ვასწავლით დემოკრატიის ანბანს და გავაგებინებთ. ხართულმა ოცნებამ დემოკრატიის ანბანი? ხართულმა ოცნებამ ისწავლა ის, რომ ჩემნაირი იქ აღარ უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ ყველა იყო კატასტროფულად შეშინებული. თქვენ წარმოგიდგენიათ, ღარიბაშვილს ეს მოეწონებოდა, საგანელიძეს ეს მოეწონებოდა, საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ ეს არ მოწონდა, რა თქმა უნდა, თავად ივანიშვილს, იმიტომ რომ მისთვის თავისუფლად მოაზროვნე ადამიანი, დემოკრატიულად მოაზროვნე ადამიანი არის თავშივე პრობლემა. ეს ნიშნავს იმას, რომ მას შეუძლია უთხრას არა. და მე მithkwams მისთვის ისეთ საკითხებზე არა, რომ გარწმუნებთ, ვერც ერთი ამხანაგი ხუნდაძე ამას ვერაზროს ვერ გაბედავს. და უნდა გაბედო და თქვა არა, როდესაც ეს შენ გიქმნის დისკომფორტს, მაგრამ ხვდები, რომ შენი სინდისი კარნახობს ამას. ამიტომაც პრობლემა ისაა, რომ დღეს ივანიშვილს გუნდში აღარავი ყავს ასეთი. დიდი მადლობა, ჩვენ დაუბრუნდებით ბანო არმა სტუდიაში. ხატია დეკანოიძეა ჩვენი სტუმარი. რამდენადაც ვიცი, აქციიდან ის ძალიან არის ახლა ჩვენ კითხვებს უპასუხოს. მადლობა ხატია. შეჯერებული პოზიცია გაქვს. გზა მაინტერესებს. არ ესმის თქვენი ხმა მართლ გუნდს და ხელისუფლებას? როგორ უნდა გააგონოთ? უნდა ვაჩვენო ჩვენი რიცხვები. სამშვიდობოდ სოფო, რასაკურველია ეს არის პოზიცია, ერთიანი პლატფორმა ოპოზიციის ზოგადად, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თავისთავად პირველ რიგში იმისთვის, რომ მართლაც მივახციოთ იმას, რომ ამ ქვეყანაში იყოს ეცხლოდა სამუდამო თავისუფალი არჩევნები და თითოეულ მოქალაქეს ჰქონდეს თავისუფალი არჩევანი. ეს არის ასევე ამ პლატფორმაზე, ასევე არის სამოქალაქო საზოგადოება და ყველა ის საქართველოს მოქალაქე, რომელსაც ჯერა და უნდა ქვეყნის დემოკრატიული განვითარება. ეხა პირველ რიგში და აუცილებლად მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ ბიზინა ივანიშვილის და ესეთი ოლიგარქიული არსიდან გამომდინარე, მართლობის არსიდან გამომდინარე, მე პირადად ხშირ შემთხვევაში სკეპტიკურად ვიყავი და განწყობილი იმასთან დაკავშირებით, რომ იგი პირობა შეასრულებდა. არც ერთი პირობა, ანუ ეილო დიპირატია ამას, რომ ის ჩააგდებს და მე გულწრფელად გეტყვით, ჩემ დამოკიდებულებას ება ბევრი არელო და მაგრამ ჩემ დამოკიდებულებას გეტყვით, მე სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი და რეალურად ეს იყო ის, რასაც ხა არ ვიცი, ვერ გეტყვით ახლა, რომ ჯეროდა თავიდან მოვიდე, მაგრამ შინაგანი ძმენა ამის მქონდა, ისევე როგორც მისი მართლობის სტილია აქედან და აქედან გამომდინარე. ეს ამის მქონდა თუ არა შემხედრი ნაბიჯების აუცილებლობის სტრატეგია, ან გეგმა?
რა მოხდა, ესე იგი, აქ მოხდა ძალიან მარტივი ფორმულა ჩვენ შეუნდა ვთქვათ, მან კლებან მათ კლებების დაითვალეს და დაითვალეს და თუ ესე იგი აღმოაჩინა ივანიშვილმა, რომ მას ხელისუფლების ძალაუფლების შენარჩუნების არავით არის რაღაც ესეთი თეორიული შანსიც კი არ ქონდა. აქედან გამომდინარე, ეხლა რა გეგმა გვაქვს და რა დაბიჯები უნდა განხორციელდეს? პირველ რიგში ეს არის რასაკურველია პროტესტი და სამოქალაქო საზოგადოების და პოლიტიკური პარტიების პროტესტი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ არაერთხელ ნახეთ, მათ შორის გავრილოვის ღამეს 20 ივნის, როდესაც ივანიშვილის გეგმა პუტინის გეგმასთან ერთად ჩავარდა და აქ აი ამ მოედანზე დამარცხდა რეალურად პუტინის პროპაგანდა. ამის შემდეგ მთელი ამ პერიოდის მანძილზე სოფო გრძელდება ეს გავრილია და მე ვიტყოდი, ეს არის ცოტა გავრილიადის რაღაცა ბოლო, ასე ვთქვათ, სიმბოლური ნაწილი კიდევ უფრო, როდესაც პრაქტიკულად არ მიყვარს ამ სიტყვის ხმარება, მაგრამ აუცილებლად უნდა თქვა, პრაქტიკულად მან გადააგდო ივანიშვილის გულისხმობ საქართველოს მოქალაქეები დაპირდა რა პროპორციულ არჩევნებს. ეხლა დღეს მაგალითად თქვენამდე უსმენდი, ცოტა დაგვიანებით გახარიას კომენტა, სადაც იგი საუბრობს პოლიტიკურ კულტურაზე, ანუ ადამიანი, რომელმაც თვალები დათხარა ახალგაზრდებს. ანუ რა არის გამოსავალი? გამოსავალს უბრუნდები, ეს არის რასაკურველია პროტესტი, ეს არის ზეწოლა და ზეწოლა იქნება როგორც საქართველოს მოქალაქეებიდან, პოლიტიკური პარტიიდან, სამოქალაქო საზოგადოებიდან. მე დარწმუნებული ვარ ჩვენი საერთაშორისო მეგობრები და მეგობრების მხრიდან, მე სტრატეგიულ პარტნიორებს გულისხმობ და ჩვენ განცხადებები უკვე ვიხილეთ და ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაფრის გაკეთება, ყველა ბერკეტის და ყველა ინსტრუმენტის ამოქმედება, მათ შორის ჩვენი უფლების, ყველასი ამ ადამიანების და საქართველოს თითოეული მოქალაქის უფლების, რომ სამოქალაქო პროტესტი იყოს ძალიან ძლავრი და იყოს ძალიან ხმამაღალი. ეს არის მნიშვნელოვანი. ასაგებია, ერთი კითხვა მაქვს ასეთი, ზემდა დაგვიანებს ხმა, ამიტომ დაგისვამ დამკითხვა დავასრულოთ. ასეთი კვლევა ჩაატარა ფორმულამ Ipsos და უკვეთა ეს კვლევა და იგი ყო ასეთი პასუხი, თითქმის 20%-იანი სხვაობა, ანუ 20%-ის იზრდება მოტივირებული ადამიანების რიცხვი, რომლებსაც უნდა არჩევნებში მონაწილეობა, თუ პროპორციული სისტემით ჩატარდება ეს არჩევნები. აქტივობის ზრდა მეტი ამ მომრჩეველი მისული უბნებზე არის პრობლემა ივანიშვილისთვის და არის თუ არა არმისული ჩვენთვის პრობლემა? რასაკურველია, ესე იგი, ამ მომრჩეველი უფრო მეტი, რასაკურველია უფრო მოტივირებული ამ მომრჩეველი, რომელმაც ძალიან კარგად იქცეს და შეგნებულ არჩევანს აკეთებს და ეს შეგნებული არჩევანი პირველ რიგში სოფო, ეს არის საქართველოს ბიზნა ივანიშვილის მართველობის გარეშე, ეს არის შეგნებული არჩევანი ამ ადამიანების. ასევე ამ კლებებში, რომელიც სხვათაშორის ქართულმა ოცნებამაც დაუკვეთა, ამ კლებებში იყო ის, რომ დაუშვათ რაღაც 30%-საც ვერ ცვლდებოდა ქართული ოცნება. ანუ ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ პრაქტიკულად მთელი ის დაპირებები, სხვათაშორის ეს ცრუ კასკადი ამ შედაპირების და ამ რაღაცა ბათიბუქი დემოკრატიის ამ რაღაც ბრჭყალებში გულისხმობ. აღმავლობის, ეხა ამაზე საუბრობ და ქართული ოცნების ყველა წარმომადგენელი, მათ შორის გაეროს ტრიბუნიდან ყოფილი პრემიერ-მინისტრი. ამიტომ რეალურად ჩვენ ვიხილეთ, რა ჩვენ ვიხილეთ? ძალაუფლებას დახარბებული, მოწყურებული ოლიგარქი, რომელმაც თქვა ძალიან მარტივი ფორმულაა, სოფო, არ გვინდა გართულება. თქვა მარტივად, რომ მე არსად წასვლას არ ვაპირებ, მე საქართველოს მოქალაქეების არჩევას არ ვცემ პატივს, ამიტომ მე დავრჩები აქ სადამდეც მე მინდა. ასეთი წარმოდგენა აქვს მას ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებზე. ეხლა ძალიან დიდი ბოდიში და ერთი მარტივი კითხვა მაქვს, ეს კითხვა მდგომარეობს შემდეგში: სად შეიძლება იყოს წითელი ხაზი? რასაკურველია ეს წითელი ხაზი არის არჩევანის წარმოების უფლება? გადალახა ივანიშვილმა ეს წითელი ხაზი პოლიტიკურად? მიგაჩნია თუ არა? მაგას გულისხმობ ზუსტად, მაგას გულისხმობ ზუსტად, არჩევანის წარმოება. მაშინ როდესაც აი აქ ჩვენ ყველა ერთად ვანპროტესტებით და მოვითხოვდით კახარიას გადადგომას, რომელიც დაწინაურდა, თუმცა მე ჩემი მოსაზრება მაქვს ამასთან დაკავშირებით, ეს რატო გააკეთა ივანიშვილმა? უკვე ამის შემდეგ ჩვენ ქონდა მონაპოვარი მათ შორის პროპორციული არჩევნები და ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის არჩევნები მშვიდობიანად ბიზნა ივანიშვილის ჩამოშორება ხელისუფლებისთვის ყველა ჩვენთაგვას მიგვაჩნდა და დღემდე მიგვაჩნია, რომ არ უნდა იყოს. ამიტომ გეკითხებით, ბოლო კითხვა ჩემი ასეთი, რომ 20 ივნისის ღამის შედეგად მიღებული ყველა დაპირება თუ მონაპოვარი ფაქტობრივად ქართულმა ოცნებამ წაიღო უკან, ან არ შეასრულა? 20 ივნისის შემდეგ სამი თვე იდგა მოქალაქეები რუსთაველის
გამზირზე. ფაქტია, რომ ადამიანებმა დაკარგეს თვალი, მათ შეეცვალათ ცხოვრება არსებითად. დაზარალებულა ცნობისთვის თვეები დასჭირდათ რამდენიმე, ხო, იგივე მარკო გომურის მაგალითზე და შედეგი პოლიტიკური თვალსაზრისით. მათ ხელში არა, ხო, მოქალაქეებს, რომლებმაც ამეები ათენეს რუსთავოზე. ახლაც იგივე პროცესს ვადევნებთ თვალყურს, კარვები რუსთავოზე, ოპოზიციის გამოსვლები, მაგრამ რა გარანტია გაქვთ, რომ შედეგი იქნება? მე დავასრულებ ჩემას ორი წინა შეკითხვიდან რეალურად. ეს ყველაფერი რაც ხდებოდა, ზუსტად აი მაგალითად ოქამრიადის გაგრძელება, ეს არის რეალურად სიმბოლო, რასაკვირველია, მიზნა ივანიშვილის ოლიგარქიული ხელისუფლების და პოლიტიკური ხელისუფლების. ეს რა შეეხება თვალს ახალ. მე უფრო ამ კითხვას სხვა რაკურსით წავიყვან ჩემთვის, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი თითოეული, ჩვენი შინაგანი. არა რანდომობის კონდა გვაქვს, არამედ რა სჭირდება ჩვენ ქვეყანას და რა სჭირდება ჩვენი ქვეყნის გავლენით. ჩვენ ქვეყანას სჭირდება თავისუფალი არჩევნები, პროპორციული არჩევნები. ჩვენ ქვეყანას სჭირდება, რომ მისი ივანიშვილი ჩამოშორდეს ხელისუფლებას და ამისთვის უნდა გადაგდეს ყველაფერი და მე ვიტყოდი შეუძლებელი. აი ზუსტად მოდი ყურად მივდივარ, კიდევ უბრუნდები წინა კითხვას, ხო? ჩვენ მაშინ, როდესაც დიახ, ვაპროტესტებდით გახარი და გვოვითხოვდით გახარიას გადადგომას, პროპორციული არჩევნები როგორც მონაპოვარი, მაინც მიგვაჩნდა ძალიან მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, როგორც ვთქვათ, საგანძურად მართლაც მომავალი დემოკრატიის, რომელიც თვისობრივად სხვა ხარისხზე გადაიყვანდა საქართველოს და თვისობრივად რასაკვირველია ჩამო ეს ხარისხი გულისხმობს ჩამოცილებას მიძინა ივანიშვილის კონტრაქტზე. ეხლა ზოგადად როდესაც ეს წითელი ხაზი არამხოლოდ გადაიყვა, არამედ თვალის ჩამოგვაფარა რეალურად შეცვალა, ეს ნიშნავს იმას, რომ მას არსად ნასვლა ძალაუფლების დათმობა არ ჩვენ. ამიტომ მე ეს შეკითხვა ჩვენი უკვე ჩემთვის გაცილებით მეტი ესე რა შეიძლება ჩვენს ქვეყანას. ჩვენს ქვეყანას შეიძლება თავისუფალი არჩევნები. ყველაფერი უნდა გაკეთდეს ამისთვის. მე დარწმუნებული ვარ, აი ეხლა ნამდვილად გულწრფელად გეტყვით, დარწმუნებული ვარ, რაც ხდება. მათ შორის ბიზნეს ევენჩულს შიდ გუნჩი წარეულობა აქვს და ამაზეც არის რასაკვირველია, ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ყველაფერი მოხდება და მოხდება ძალიან მრავალფეროვანი ბერგეტის გამოყენებით. პროფესიონალური არჩევნები ხდება როგორ მივალთ აქამდე, რა გზით მივალთ, ეს პოლიტიკური პროცესია და ძალიან სწრაფი. დიდი მადლობა. მადლობა ხატია დეკანოიძე იყო ჩვენი სტუმარი, პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ბატონო არმაზ, ჩვენ მივდივართ დასასრულისკენ და მინდა რომ შეაჯამოთ პროცესი, რას ადევნებთ თვალს და რას ელოდებით, როგორ განვითარდება პროცესი. ოქტომბრის მიწურულს ბახმაროში ვიყავი, უკვე დაცლილი იყო იქაურობა და ესე ერთი სამწუხარო ამბავი მოხდა. ერთ-ერთ იქაურ მცხოვრებს აუფეთქდა გაზის ბალონი, დაიწვა სახლი. ერთი სახლი სრულად დაიწვა. გამოიძახეს სახანძრო. ჩოხატაურიდან ამოვიდა 3 საათის შემდეგ. ისიც მიადგა გაჭირვებული ძველი საბჭოთა მანქანა ბახვის წყალს, შეივსო წყლით და იქ აღარაფერი იყო დარჩენილი, რომ ჩაეკრო. აი ჩვენ ხშირად საქართველოში ეს გვჭირს, რომ ხანძარია და მერე შემოვირთყამთ ხოლმე ხელს და ზოგჯერ წყალიც არ გვაქვს რომ ჩავაქროთ. და აი როდესაც მცირე კერაა ჯერ ხანძრის და ნაპერწკალია სადღაც, იმას ვერ შველით. აი ჩვენი მთავარი პრობლემა და ვფიქრობ რომ გაკვეთილი ზუმთავრესი წინა ნაციონალური მოძრაობის მართველობის მანამდე ვინც იყვნენ მართველები და დღეს კიდევ ამ სრულიად ანომალიური მართველობისა ის უნდა იყოს რომ გავითავისოთ, თავშივე არ დაუშვათ ის რომ ნაპერწკალი გადაიზარდოს შემდეგ აი ესეთ ალში და დაგწვას და გაანადგუროს ეს ქვეყანა. ეს კი შესაძლებელია მარტივად გეტყვით ერთადერთი გზით. პირველი და უმთავრესი, ვიდრე ჩვენთან დემოკრატიის ტრადიცია ჩამოყალიბდება, ამას მაინც წლები ჭირდება, ვიდრე ინსტიტუტები მომძლავრდებიან, აუცილებელი და შესაძლებელია სავსებით ის, რომ ვიპოვოთ რამდენიმე ნორმალური დემოკრატიულად მოაზროვნე შინაგანად წესიერი ადამიანი. მე თუ ვინმე მკითხავს, შემიძლია დაუსახელო 10, 15 და 20-ც თქვენ წარმოიდგინეთ, მაგრამ როდესაც ივანიშვილი, რა თქმა უნდა, მაგრამ როდესაც ივანიშვილი მეკითხებოდა, როცა მეკითხებოდა, არა, ეს ასე არ არის. აქ ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ
15 კაციან სიაზე კი არ არის საუბარი. საუბარია იმაზე, რომ უნდა ვიპოვოთ და ასეთი ბევრია ქვეყანაში. უნდა ვიპოვოთ ადამიანი, ვინც იქ მოვა და ივანიშვილის სახელწარი კი არ იქნება, რომ წადიო. თავისი წავა, როცა დაინახავს, რომ შეცდომას უშვებს. ნება მიბოძეთ, არ დაგეთანხმოთ. ადამიანების ძიებაში გავიდა ჩემი მეხსიერების ბევრი წელი რუსთაველის განძის და მგონი ჯობია ინსტიტუტები ავაშენოთ, არ მეთანხმები. ინსტიტუტებს აშენებენ ადამიანები, ქალბატონო სოფო. ინსტიტუტები თავისთავად აშენდებიან. ადამიანი მენიშნა, იმიტომ რომ ევროპის ადამიანების ძიებაში წლები გვეკარგება. ისტორია თანამედროვე გვეუბნება, რომ ადამიანები ქმნიან ინსტიტუტებს და ადამიანები თუ არ შეეწირენ ხშირად ზოგჯერ მაინც ამშენებლობას, თუ არ გადადეს ყველაფერი საკუთარი, თუნდაც იმიტომ რომ ერთი ნაბიჯით წინ წავიციოთ. ახლა საქმე ისაა, რომ ივანიშვილის გუნჩი უკვე რამდენი წელია აღარ მოიძებნება არც ერთი პრაქტიკულად, ვინც საქართველოს სახელმწიფო ინტერესებისთვის მზად არის, რომ კერპს უთხრას, რომ კერპი ხარ, უთხრას მას მტკიცე არა და თავი გადადოს. მე მჯერა, რომ ქალბატონი ჩუგოშვილის და სხვების მსგავსად გამოიძებნებიან კიდევ ადამიანები, რომლებიც დატოვებენ ოცნებას. ეს გამოიწვევს იმას, რომ ოცნება საბოლოოდ ჩამოიშლება. მე ვფიქრობ, რომ ეს ერთი გზა არის. ახლა ყველაფერს აკეთებს ივანიშვილი იმისათვის, რომ შეინარჩუნოს ეს შეკოწიწებული უმრავლესობა, მაგრამ იმ ბატონებს და ქალბატონებს, ვისაც აქვთ გააზრებული, რა სამარე გაუთხარა საქართველოს ივანიშვილმა, ვფიქრობ, რომ უნდა ეყოთ გამბედაობა და მიიღონ დროულად გადაწყვეტილება და ზურგი აქციონ ივანიშვილის. თქვენ პროგნოზირებთ უმრავლესობის დაშლას, ქართული ოცნების დაშლას? მე ვფიქრობ, რომ ეს გამორიცხული არ არის და რა ბძანეთ? ბადამდელსაც პროგნოზირებთ? ბადამდელსაც, მაგრამ მეორეს და უმთავრეს მე ეს თქვი და გავემეორებ. ვფიქრობ, რომ თუ საზოგადოების პროტესტი და მე მჯერა, რომ პროტესტი გაძლიერდება ერთი მხრივ და მეორე მხრივ ჩვენი დასავლელი პარტნიორები სხვადასხვა დიპლომატიური გზით მიაწვდიან ჩვენს კერპთაყვანის ფსემენ ივანიშვილს შეტყობინებას, რომ მისი დრო არის უკვე სრულად ამოწურული, მაშინ ეს აიძულებს მას, რომ გადადგას შემხედრი ნაბიჯები და რაც ყველაზე მთავარია, ის თავად უნდა გადადგეს და წავიდეს პოლიტიკიდან, მის გარეშე დაალაგდება საქართველო. მაგრამ მე აქ წერტილს ვერ დავსვამ, მხოლოდ წერტილ მძიმეს და გეტყვით, მომავალში რომ მსგავსიან სხვა ანომალიური შეცდომა არ დავუშვათ და კვლავ ასე აი ანტონალობაში და ასეთი ემოციით არ კონდეს სასაუბრო აი ასეთ ცეცხლზე და ალზე, ამისთვის საჭიროა, მე კვლავ ჩემს აზრზე ვარ, ვიპოვოთ დასაწყისისთვის 10-15 დემოკრატიულად მოაზროვნე ადამიანი. ასეთი მადლობა ღმერთს ქვეყანაში არაერთია რეალურად და ის კი არ რომ ბრმად ვენდოთ არავით არ შემთხვევაში. გავაკონტროლოთ, კი ბატონო. ჩვენ ამაში მოგეხმარებით. იმად ერთი უნდა იყოს, ვინმე ვინც ეთქვის იმად არას. ასეთი ადამიანების გარეშე ყველა დაუშვებს შეცდომას. დიდი მადლობა, ჩვენი ფუნქცია სწორედ კონტროლია, მედია ამისთვის არსებობს, იმისთვის რომ დასვას კითხვები და არ ისმინოს მონოლოგები. დიდი მადლობა, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით. ხვალ პოლიტიკის ფორმა, ხვალ არა ბოდიში. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით უკვე მომდევნო კვირაში.